გამარჯობა მეგობრებო. დღეს მე ვიღებ უკვე მეოთხე ნაწილს, რადგან ახლა ლაიქები ისინი არ მჭირდება რომ შეგაწუხოთ და ამიტომაც ვიღებ მეოთხე ნაწილს ლაიქებისა გამოწერის გარეშე. გაიღვიძეთ ყველილით დავიტანო ჯერ. ისევ შენ უკვე შენ ძალიან გამიბურღე ტვინი, იმედია მელიკო შენ წაგშლის და არა მე. ვიცი რომ ამ ქეიქს არ წაჩლის. თორემ იმიტომ რომ მელიკო სულ ყენებს ხორმა როცა ვინმეს დაბადების დღე აქვს და ამით ულოცავენ. მაგრამ ის ვიცი, ის ფაქტი ვიცი რომ მე არ წამშლის. აუ მგონი მე წამშლის იმენა, რადგან აღარ მე არ მიყენებს ვაფშე, აი არ მიყენებს. აღარ წერს ჩემგან რაღაცეებს. ამიტომაც მე წამშლის და მეც. კვატ კვატ კვატ, მე არ წამშლის, მე წამშლის. და ძალიან მწუხარ. აი მე კიდევ კი არა. მე კი. მე არა. ეწამს, ეწამს, ეწამს. ვინც წაგშალეთ, ისინი აქ რატო ხართ? და მელიკომ თავიდან გადმოგვწერა. რატომ? იმიტომ რომ დავჭირდებაო ნეტა თავი ჩემ მე ხომ ჩემი დიდი მშობლები მყავსო და იქნებ მას უნდაო თამაშიო. და გადმოგვწერა, რომ ეს აღარ ვიცით ვინც წამშლის. და მე არ წამშლის. არაც მე. არაც მე. კარგით ხალხო, დაიძინეთ, მელიკო მოდის. აი ამას ეს წავშალე. აი მე წავშალე. კარგი, მე წავედი. ეს კოპი ეს წავშალე, მაინც არ მინდა. ჰა, მაგრამ იმის თქმა დავიწყდა, რომ სიმართლე და მოქმედება წაშალა კიდევ. ხო, კარგი, მაგრამ სამაგიეროდ მე ვარ ადგილ. კარგი, უკვე ვხედავთ, რომ ანუ ესენი წაშალეს რა, უკვე ვხედავ. მეხუთე ნაწილს ხვალ გადავიღებ.